თავისუფალი მედია არის დემოკრატიის განვითარება, თავისუფალი მედია არის საზოგადოების განვითარება, თავისუფალი სიმართლეა თავისუფალი მედია. ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მედიის თავისუფლებას. მედია თუ გიდგას გვერდში და მედია თუ არის თავისუფალი და მედია თუ აშუქებს იმოვლენებს, შენ გაქვს შესაძლებლობა რომ შენი ყველა ტკივილი, პრობლემა, გამოწვევა მიიტანო საზოგადოების ფართო ფენამდე. თუ შენ მედია არ გიდგას გვერდში, შენ მარტო შენ ნაჭუჭში ხარ და ვერსად ვერ მოძრაო. მოსახლეობას აქვს იმედი, თავისუფალი მედიის აქვს იმედი და ღმერთო სულ უნდა კონდეს, სულ უნდა კონდეს. მაგალითად, მის მერე რაც მედია ძალიან ბევრჯერ გააშუქა ლიფტების პრობლემა და მათი არარსებობის ან ტექნიკურად დახარვეზებული სიტუაციის შესახებ მაშინვე მოხდა ადგილობრივი თვითმმართველობის ყურადღების ქვეშ და მედიის ზეგავლენის ქვეშ ისინი იძულებულნი იყვნენ რომ სრაფად მიიღონ გადაწყვეტილება ლიფტების აღდგენაზე და მათი ტექნიკურ უზრუნველყოფაზე. ჩვენ უახლოეს ისტორიულ წარსულში გვაქვს გამოცდილება და მაგალითი თუ რა შეუძლია მოიტანოს ცენზურას. მაგალითად, საბჭოთა კავშირის პირობებში ჩვენ ვიცით რომ არსებობდა რაღაც ერთი ხაზის რადიო, ერთი ტელევიზია. წარმოიდგინეთ რომ არსებობს ერთი რაღაც საშუალება, რომელიც დილიდან ავრცელებს იმ ინფორმაციას, იმ პროპაგანდას, რაც ჭირდება ხელისუფლებას. სად შეიძლება მე გამოხატო ჩემი თავისუფალი სიტყვა თუ არა კიდევ ერთი სხვა საშუალებით, როგორიც არის მედია. რა თქმა უნდა, მე შემიძლია ჩემი თავისუფალი სიტყვა გამოვხატო მიტინგზე, გამოვხატო სხვადასხვა შეკრებების დროს, მაგრამ მედია ეს არის უფრო ყველაზე სივცითი დაფარვის შესაძლებლობა, ამიტომ მედია მათ შორის არის პლატფორმა, სადაც ჩემი სიტყვის თავისუფლება არის, ასე ვთქვათ, აღიარებული და მე შემიძლია ეს გამოვიხენო.